Stabilizați la urmă ca cotsma. Ce înseamnă să zicem tavari temis drodat? Gat famet mai sunt sopliu muzeume, vis sa eta șoriso dres arnișnos. Este ca eta sra, samus da ciud metic li dan arnișneba, ca ecusit eliake, muzeume vis dres acartol, suerteba, acartol, erunuli muzeumi, cel sa squirel scamar, taus muzeume vis dres tendak, a și rabit elem beuri, sa interesa gonistie pe, dacă gmeli am gonistie pe, de ce am visa obrep, ce am stumrep, ce am tumca, mai am de orgamă pe nazem, na hotana mezușului sujet. Tbilisi istoriei muzeumis ertarti darbazi khatvar Gizela Vargas Sinais mogzaurobata tsignat gadaitsa. Sakutari tskhovrebis gamokhatoman tkmulebebis khabrebis aghmosavluri kulturisa da mitologiis dakhmarebits tsada. Soret am qolapris sintezi aqalibebs mkhatvis unikalur stilsats. Legendebisa da freskebis siqvarls mas bavshobashi ungretshi tskhovrebisas unerkaltnen. Shemdeg iqo Avstria da Venis akademiashi tsavla, tuntsa aziuri kulturis siqvarulma Iranshi moakhvedre da tavisi ცხოვრების ძირითადი პერიოდი 47 წელი გიზელა ვარგას სინაიმ სწორედ იქ გაატარა. I was born in the middle. Ვერ ცხოვრობდი უნგრეთში ომის პერიოდში და ეს უმძიმესი დრო იყო, თუმცა ამდენი წლის შემდეგ ნოსტალგიას გრძნობ. ჩემი ახალგაზრდობის ბავშვობის წლები მენატრება. Რაც საქართველოში ჩამოვედი, ეს ნოსტალგია კიდევ უფრო გამიმძაფრდა, რადგან ვფიქრობ, რომ ჩვენი ქვეყნების ისტორია ერთმანეთს გავს. ჩემ მხატვრობაზე ზეგავლენა სხვადასხვა კულტურამ და მითოლოგიებმა მოახდინეს. ამ ტრიპტიხთან როდგევარ თქვენ დაინახოთ ცენტრალური ტრიპტიხი, ეს არის საბჭოთა სინამდვილე, დრო უნგრეთმა გაიარა ის სოციალისტური სინამდვილე დოლე რაც ჩვენს გავიარე და როდესაც ახლა მე მას ვესაუბრები ძალიან ბევრი საერთო ქონდა ძალიან ბევრი მაგრამ ირანმა აბსოლუტურად შეცვალა მისი ორიენტაცია გამოფენაზე გიზელა ვარგას სინაის ირანელი მეუღლის დოკუმენტურ ფილმსაც უჩვენებენ. ცნობილმა ირანელმა დოკუმენტალისტმა ხოსრო სინაიმ მოკლემეტრაჟიანი ფილმი მოგზაურობათა წიგნისთვის შექმნა. ირანელი ხელოვანების გამოფენა ორგანიზატორებმა ნათელა ნიკონოვას ხსოვნას მიუძღვნეს. 2009 წლის მერე როდესაც ავიაკატასტროფაში მაშინ დაიუბნენ ჩემი მეუღლე ნათელა ნიკონოვა და ჩვენი საელჩოს ფინანსური მენეჯერი გივი ჭკადუა იმის მერე მე გადავწყვიტე რომ ყოველწლიურად მათი ხსოვნისადმი გარკვეული კულტურული ღონისძიებები ჩამეტარებინა თბილისის ისტორიის მუზეუმი კიდევ ერთ საინტერესო პროექტს უმასპინძლებს. აშენებს სახლს, ასე ჰქვია პროგრამას, რომელიც საგანმანათლებლო ხასიათისაა და სკოლის მოსწავლეებზეა გათვლილი. მისი იდეა კი ის არის, რომ ბავშვებს მხატვარ არქიტექტორები აუხსნიან რა პროცესია მშენებლობა, რა ეტაპებს გადის ნაგებობა დასრულებამდე და საკუთარი ხელით მაკეტების შექმნასაც ასწავლიან. პირველ გაკვეთილს კოტე ჯინჭარაძე ჩაატარებს. ამ დარბაშივე მისი პროექტის გამოფენა გაიხსნება სახელწოდებით „დაკარგული არქიტექტურა“. ეს მაკეტი არის რესტორანი იორი, იყო ესეთი რესტორანი თბილისის ზღვაზე, ძალიან საინტერესო შენობა იყო. ეს პროექტი 60-იანი და 80-იანი წლების შენობებს ეხება, რომელიც ახლა დანგრეულია და ბევრისთვის ნოსტალგიურ განცდებს იწვევს. სხვადასხვა ძალიან ისეთი საინტერესო არქიტექტურა იყო, რაღაცნაირად განთავისუფლებული უკვე 60-იანი წლებში აი ამ სტალინური არქიტექტურის სიმძიმისაგან, იდეოლოგიისაგან და ერთგვარი რაღაც ცდა იყო, რომ რაღაც დასავლური ფორმები შემოსულიყო ამ არქიტექტურაში. მუზეუმის საერთაშორისო დღისადმი მიძღვნილ კვირაულს სწორედ პროექტი ვაშენებთ სახლს გახსნის, რომელიც მოსწავლეებს კვირაულის ფარგლებში ყოველდღე უმასპინძლებს. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში უკვე სტუმრებთან ერთად, შემოგვიდგენ ბატონი რადი შტორდია, მხატვარი, მოგესალმებით და ბატონი დარეჯანი დოცენტი ეროვნული მუზეუმის საგანმანათლებლო დეპარტამენტის ხელმძღვანელი. დიდი მადლობა სტუმრობისთვის, დილან მშვიდობისა. Და უნდა დავიწყოთ, რა თქმა უნდა, კვირაულის საუბარი. უკვე მეექვსეთ აღნიშნავს ეროვნული მუზეუმი კვირაულს. აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ როგორც წესი ყოველწლიურად მუზეუმების საერთაშორისო დღეს სლოგანი ეცვლება მსოფლიო გამოწვევების და შესაბამისად. წვემანდელი სლოგანი გახლავთ სამუზეუმო კოლექციები გვაერთიანებს. რატომ არის ეს სლოგანი, რას გულისხმობს და რა არის, ვთქვათ, თუ არსებობს ასეთი წვემანდელი საერთაშორისო დღის მიზანი, ასე ვთქვათ. Დიახ. მოგესალმებით. როგორც თქვენ უკვე აღნიშნეთ, საქართველოს ეროვნული მუზეუმი მუზეუმების საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით აღნიშნავს მუზეუმების კვირაულს. და იქნება ძალიან დატვირთული, ძალიან საინტერესო კვირა.
Vineidan, sacatul Zeronului Muzeului, este pactirat cu la obiecte, tpilișii, icneba, camartul Svadasva Sahizhonistie, pebi, surie Svadasva Tamtoarie, Lebristuis, Svadasva Sakobrivic, Gupistuis, azi ați mereu podat surie Bitmogi Hrabit, Harache, Heba Slogans, Rogust Konuku Arnișnet, Atastra Samuza Chidmetic, Lidan, Arnișneba Muzeului, Trietramet, Maestelim Soplios Mie. Tot Hanatan, un fotograf popular, lichte besegi Andris Arnișna, Ișarșan Magalitat. Orietas Samet, of Ozdat Hutmeti, Atazamet, ma muzeum Arnișnes, Soplio Maștabit, Hut Continente, Hut Tebiasan, Ozdat Samet, Pekana, Uamaši Čartuli, Hut Levandeli, slogani, anu, samuzumul colecției Biguarti, Aneps, Amisim Tavari, Azi, Risaris, Rom, Muzeum, Esaris, Totshali instituția, anu, muzeumi, Sašole Baskuat, Levsum, Ola Tauba, Šoris, Ocalian, Čidrok, Avširi, Mitam, Muzeumi, Tavis, Tava, Tupearis, Calian, Čidrok, Avširi, Arsulsta, Atspo, Šoris, Ho. Am denat, am avședis, danahobit, facturat, tanamedrove, da, mama, valtauba, sașoare, basvațul, pokide, pokartat, gaiazron, tavianti istorie, tavianti armonot, saier, tatam soplio, rirebule, pe biam denat, zanian s-a interesat, levandere slogan, ia se ofitro. Pa da, da, deci, când igam pe nic, ta sule, ba, coroi, da, am expoziția, da, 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 რას შეგუძენს ეს ჩვენს დღევანდელ რეალობაში, ქართულ რეალობაში, რამდენად საჭირო ეს ყველაფერი? ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ძალიან მნიშვნელოვანია იმითი, რომ ამ შემთხვევაში სამუზეუმო, ხო, მუზეუმი მარტო სამხატვრო მუზეუმი არ არის, სხვადასხვა მუზეუმებია. Ამ მუზეუმებში, რა თქმა უნდა, ერთ-ერთ მთავარ როლს სამხატვრო მუზეუმები და სახვითი ხელოვნების მუზეუმები ეკავებენ და Nu, am drus mai întâi, ragața, special, dansa cu trebuie, urat, grebis, cu eșec ceva, ai să am hatrut, haureba, da, cam o penevi. Da, am itare. Ca mă gândesc să ne vătru, sacartologii, sacartologii, ierta, derti, resulica, copil s-a prins, da, capșe, resulica, capșe, s-a mâns, zarac, tanamidro, helnevis, muzeum, arar se vor. Da, e zan, zalien din dana, că le se ai, mă gândesc, eruma și samia, Azerbaijan e haptul în da, zahar, tot ergize, tajike, ce coada. Mă gândeam, menguni e haptul, am o harve, zahar, ce au se, șendeba, mahti, comi, etc., așa, neps, haturi, sahli, sadgrize, muzeumi, kinebusolet. Deci, rite, da, da, tanamitoro, sahli, tehonul, muzeum, funcție, unde și ea, solos, mana. Nu s-a dat nimic, ești festival, ești ardeba, tanamitoro, tehonul, muzeum, este prezent și cam pe nebis, este hana hop, sunt am toale, bine, mă gândeam, tava, da, ba, sau că muzeum, s-ar să vadă, am zis, da, muzeum, omul, sunt da, egos, național, dura, da, rogul, s-ar cola cu ecnepsi. Ai să te cam opinii, și așa, uli, da, nu s-am ușor, omul, s-ar să uli, arăt, cum. Da, este cureul de atunci când s-a uitat, obsam opres, când mi-a trebuit. Dresit treba, cureul muzeului a fost trestan, dacă aș fi rebit, atunci mi-a zis, ne-a pirvel, când este bavașa neptah, să ceva ne siuleți, nu, hai, tam e când v-a fost tu, ca și am dat, am zis, eronul muzeului, și dacă eronul galeriei, dacă mi-a zis, hai, mi-a trebuit, ne-a bada muzeului, da, era să ai ce nepsex expoziție. Asta e ghidzani, s-a interesat, gamo, pe n-a, dar s-a potrivit, hai, mi-a trebuit, hai, mi-a trebuit, m-a arul tatuiz. Faptul că este ideea ecotunis, Tbilisi, Goethe's Institut, da, tavari ideam ca un penisar, gada azreba, s-a tot muzeumis funcții, da, azris. Proiect ce monat ili obciud mete helovani, zirtat Kavkasie lebi, esenjarian kartolebi, somhebi, azerbaijan lebi, da, germane lebi, asare. Și nu am odinime tu izgamalobași, apir de botnen, da, stavlobnen, eronul muzeum și țarmodgenil nimușeps. Da, exponatele, da, sunt oricare, da, sunt mati, am gamon pe niște, ca stat, eu nu muzeum și dați ori niște exponate, bisat, să avem colecție, bide, asta e șemdec. Da, și nu, cu act armoguit genen, mat, ce am o alibe, bu, hedvas, tu, rugori, unde e os muzeumi, martele, zalien, când scoate buli, nimușe, bi, act armoguit, magra, mai în scoate, mat, geni, asahavs, amatuim, helovanis, ați armut gena să-i samuzumă concepții și să am denat memgoni să acum să interesa gamă pe ne icneva. Ne-am dat. Dar asta e dat urtule, te-a cum e de ciudmet ima isi, hoaldă ze grahteba. Im din ira se cu gror dama, vite să mi-ar gamă, ce s-hoal rogost cu nucă agnișnă, te-a segi carva slășii, am luat bilis istoris muzeum și Gizela Vargasina is perțeris gamă pe ne icneva, asta e ძალიან să interesa gamă pe ne, cu un condat am azi si ujeti ucă. Ha ciudmet ima isi diritara dat urtule icneva, Riațiscoș muzeumie, etnografiul muzeumianu, numai stăilit rezganul obașic nebaria, dar
წარმოგვიდგენს ძალიან მრავალფეროვან და საინტერესო საგანმანათლებო ღონისძიებებს. განსაკუთრებით ბავშვებისთვის იქნება ეს საინტერესო, უფასოა ყოველს ღონისძიება, მინდა ხაზი გავუსვა და დაწყებული დილის 11-ის ნახევრიდან იქნება ეგ საუბრები ეკოლოგიაზე, შემდეგ ეთნოგრაფიული საუბრები, იქნება გაკვეთილები ხალხური ტრადიციული რეწვის, სადაც ბავშვებს საშუალება ექნებათ რომ გაეცნონ იქ ადგილზე თქვა სხვადასხვა დარგებს ტრადიციული ქართული რეწვის. ეს არის მჭედლობა, მეთუნეობა, დედოფალების გაკეთება, ქარგვა, ფარდაგების ქსოვა და ასე შემდეგ. გარდა ამის ექნება სახალისო არქეოლოგია, შეჯიბრი მშვილდოსნობაში და ესე შემდეგ. აი ძალიან საინტერესო შემეცნებით გასართობი თამაშებით იქნება დატვირთული მთელი დღე 17 მაისს ძირითად ეთნოგრაფიულ მუზეუმში იქნება. ხა რაც შეეხება 18 მაისს, 18 მთავარს საინტერესოების მუზეუმის დღეს, ესე იგი ეს დღე მთლიანად თითქმის იქნება მიძღვნილი უკვე საგანმანათლებო აქტივობებისადმი და ყველა მუზეუმში, როგორც უკვე აღნიშნეთ, იქნება წარმოდგენილი სხვადასხვა სახის ღონისძიებები. მოდი დავიწყოთ ისე ფარვასლით, ანუ თბილისის ისტორიის მუზეუმით. იქ იქნება წარმოდგენილი ორი პროექტი, ერთი იქნება ეს აშენებს სახს, რომელზეც თქვენ უკვე ისაუბრეთ, ხოლო მეორე პროექტი იქნება დააღმოცენდა თბილისი, ასევე ძალიან საინტერესო პროექტი, რომელიც თბილისის დაარსებას და მის ისტორიას ეხება. ინტერაქტიული ბავშვებისთვის საკმაოდ საინტერესო პროექტებია. ხელოვნების მუზეუმი, შალვა ამირანაშვილის სახელობის ხელოვნების მუზეუმი წარმოგვიდგენს ასევე ძალიან საინტერესო საგანმანათლებლო პროექტს, რომელსაც ჰქვია სამკაული უძველესი ხანიდან დღემდე. იქ მისულ დამთვალიერებას, რომელიც არ არის მხოლოდ ბავშვებისთვის, იქ შესაძლებელია მას დაესწროს ასევე დასრული საოჯახო ფორმატიც არის გათვალისწინებული. საშუალება ექნებათ, რომ საგანძურში იხილონ უნიკალური სამკაულის ნიმუშები, მართლაც ანტიკური პერიოდიდან დაწყებული, მე-19 საუკუნის ჩათვლით, და შემდეგ ბავშვებისთვის იქნება ძალიან საინტერესო ინტერაქტიული თამაშები და შემეცნებითი გასართობი პროგრამა აი ამ სამკაულთან დაკავშირებით. ასევე ეროვნული გალერეაც აწყობს სხვა თემის დღის განმავლობაში იქნება დატვირთული სხვადასხვა პროგრამებით და ღია იქნება სოციალურ ღამის 12 საათამდე, ეს მეც რო ვთქვა. დიახ, და იქ დაწყებული ბავშვებისთვის სრულიად სხვადასხვა ტიპის შემეცნებითი პროგრამებით, ასევე იქნება საუბარი და უშუალოდ აი თანამედროვე ხელოვნების მუზეუმის ერთ-ერთ მონაწილესთან, ვატო წერეთელთან და ასე შემდეგ. ანუ ძალიან მრავალფეროვანი ღონისძიებებით იქნება ასევე დაგეგმილი. ასევე ეთნოგრაფიულ მუზეუმში ისევ მთელი დღის განმავლობაში იქნება ხალხური რეწვის გაკვეთილები, ხოლო ჯანაშიას სახელობის ეროვნულ მუზეუმში ასევე დილიდან დაწყებული იქნება ძალიან საინტერესო პროგრამები, განსაკუთრებით ბავშვებისთვის, მაგრამ არა მხოლოდ. ესე იგი, აქ ჩვენ ჯერ ეს ერთი იქნება აღმოსავლური ხელოვნების გამოფენასთან დაკავშირებით. ბავშვები შეიძლება რომ დაათვალიერონ კიდევ ერთხელაც გამოფენა უფასოდ, მოისმინონ ამასთან დაკავშირებით ისტორიები და იქნება ასევე გასართობი და შემეცნებითი თამაშები აი ამ გამოფენის ირგვლივ აგებული. გარდა ამისა, მუზეუმის შიდა ეზოში იქნება ძალიან საინტერესო პროგრამა, რომელიც ეხება კერამიკული ნაკეთობების რესტავრაციას და თვითონ ჩვენი მუზეუმის თანამშრომლები ბავშვებს აჩვენებენ პრაქტიკულად, როგორ უნდა გაუფრთხილონ და შემდეგ როგორ შეიძლება რომ მოხდეს რესტავრაცია ამ კერამიკული სხვადასხვა ნაკეთობების. ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი იქნება ხელნაწერებთან დაკავშირებით, როდესაც ბავშვები შეძლებენ რომ გაეცნონ მუზეუმში წარმოდგენილ ხელნაწერთან იმუშებს, ასევე გაეცნონ ხელნაწერის ისტორიას, მასალის ისტორიას და ასე შემდეგ. ამ პროექტში საქართველოს ეროვნულ მუზეუმთან ერთად მონაწილეობს საქართველოს ხელნაწერთა ეროვნული ცენტრი, რომლებიც ასევე ჩაბმულები იქნება და შემდეგ ერთი კვირის განმავლობაში ბავშვებისთვის ასევე რაღაც აკეთებენ შემეცნებით პროგრამას გამოიკვლია ხელნაწერი. კონკრეტ ძალიან დატვირთული დღეები გოლდა და წინ ასე რა უნდა აღვიშოთ ალბათ ის ფაქტიც რომ შესვა ეროვნულ გალერეაში უფასო. ყველგან იქ ყველა ეს ღონისძიება რომელიც ჩამოთვალეთ იქნება უფასო. უფასო, ასე რომ ნამდვილად უხვი იქნება სტუმარი რამფარი. ველოდებით სტუმრებს. ბატონო რადიშ და ბოლოს დასკვნითი თქვენი გამოფენა რითიც დასრულდება კვირეული 19 მაისს გაიმართება. ესაა ეს ერთგვარი რეტროსპექტივა როგორც ვთქვით თქვენი შემოქმედების განმავლობაში ამოკრებილი იქნება ასე თქვა ნამუშები. როგორ შეარჩიეთ ეს ნამუშები და სულ რამდენ ნახაც ნახავს დამთვალიერებელი და შემდეგ რა თქმა უნდა კატალოგზეც უნდა ვისაუბროთ, რომელიც ახლა როგორც ხედა უკვე ჩვენ სცენარს. Ну, ეს გამოფენა მე მიდოდა რაღაც როცა უკვე 70 წელს გავხდი, ქედან 75 წავიდი. მინდოდა გამოფენა რეტროსპექტივა, მინდა ამას აქშია, ხატო რომ უნდა გააკეთოს რეტროსპექტივა, სადაც მთელი მისი შემოქმედება, მისი ეტაპები სხვამაც ნახოს, მაგრამ თვითონ პირველ რიგში თვითონ უნდა ნახოს რაღაც. ერთგვარი ანგარიში ჩააბარო ამ ქვეყანას, სადაც ცხოვრობდა. მოვაძავთ რაღაცა საერთოდ. ხო და ახლა ჩვენთან ეს ძალიან ძნელია რეტროსპექტიული პერსონალური გამოფენის გაკეთება, რატო? იმიტომ რომ არ არის ჩვენთან ის დარბაზი, რომელიც თქვა დაიწევს, ну დაახლოებით ეს არის, მე არ ვამბობ ძალიან დიდ გამოფენას, ახლა რეტროსპექტიული კეთდება, ну ერთი 150 ნამუშევარი მაინც უნდა დაიწევს. ჩვენთან არის მაქსიმუმი
ai darbazebi. Nu, ăsta are samuzdati otmoci namușor sitios. Da, ai retrospectivul, ragat ai bolundu verit cu retrospectivul, mașin magram. Citon, ragat națiile are retrospectivul, mai veța de rog. Ne samuzda orice să dăm taurul academia, da, ai am țilit în dată bun. Nu tito ori nu am șoare, mai îți spun o da samuzda orice li se azmere, samuzda pute și unde pide, ai să etapul. Nu l-ați condus la zilite, ne-am șurit, ne-ați amat, așa avem de treci, să ne vestitul verhute pe la condus. Dar ai să ufru acât mai samuzda tot conștient, le vis ne-am șurit, ufru este cineva. Nu, da, acolo e tot hoț. Da, am expoziția Shalom Amiran Shuri Sakhalobis muzeul Galeria Daites. Da, e efectiv, am dat o lebe să șoale paro, n-a fost cu emi retrospectivă. Da, a fost cu retrospectivă. Da, dar e să interesează catalogul român, să cum scădă. Catalogul, ai să culturi să am nimic să rostă, dar e un ulu muzeul lui Sahmarevit. Ați și meci monoțile odiese. Da, e catalogul într-o camopena. Zac, nu știu, rog, mașin rodesc ceva cataloguri. Dar au țile băli. Da, asta tu ești mai zalean, cum a copiluar un cataloguit, designit, designeri, snobilit, hatuari, cogit ereteli, ci dar bate, stan snobilu hatuari, ce mi-e govaria, da, ai mis designit, ai zis, es plagatit, musatovit, sucolaferi, este că mi-i design, mi-i tariga gătebuli. N-am văzut arăt șoală, pentru că ce mi-i zilea, este uțabedi și acolo, mi-i tumătă să-ți aviți ce gândi tra golo, da, bă, da, bă, anăsăt. Da, citam, am gamopenis curatori, ares lelă, cicuașuile, zanem, care urat găbiani, energiuli, ragață, da tu gamu pe naragat, deci arma te vei tot avea, albat mici de dam să prove ce cineva. Ok, tu cine personalul gamu pe naț, chramet mai, șalamen și să xalobis, eronu muzeum și el de bădam toli rebos, să gamos chramet. Chramet, chramet, de, să gamos exact. Da, le-am dit imediat lobas, omrabis, de sâd, că imediat la prezentație, am catalogis romos să xalot, tu cine ecranzet xedaut, dit imediat lobas, omrabis, de sâd, cum da gisul, armete, bas ma urabas gisul, va xtena frum, chramet mai, sunt saplio, muzeum mebi sâd să șeris, adres, agniș neustă, adres, eronul muzeum, muzeum mebi scuireul, lite xmiane bam, că reclamă zeunda gaudet, reclamă și am degdaki brunda, bita să rămdar citvirul.